Mogesalme vidchemo megobrebo, taros arxis tumrebo, taros arxis gamomtserebo. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო და ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. Გინდათ ბედნიერი იყოთ, რა გიშლით ხელს? Რა გიშლით ხელს? Აბა ვნახოთ ერთი. Რა არის ხელის შემშრელი ფაქტორები თქვენ ცხოვრებაში? Რატომ არ მოდის ბედნიერება? Თქვენი ნანატრი ბედნიერება, თქვენი წილი ბედნიერება სად არის გაჩერებული? Ვნახოთ აბა. Ვნახოთ, შევეკითხოთ ერთი რა ხდება. Როცა ადამიანს უნდა თავისი ბედნიერება რომ დადგეს. Მოვიდეს. Სად არის გაჩერებული ეს ბედნიერება? Ნახოთ, აბა შევეკითხოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ ამოიცნოთ თქვენი თავი. Აი ახლა ამ ინფორმაციის გაჟღერების მომენტში. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Ესე იგი, სად არის თქვენი ბედნიერება, თქვენი წილი ბედნიერება? Რატომ არ მოდის? Რატომ რა გიშლით ხელს? Რა გიშლით ხელს, რომ თქვენი ბედნიერება დროულად მოვიდეს თქვენთან? Ნახოთ, როგორ ხედავთ ჯერ პირველ რიგში. Ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ახლა. Როგორ ხედავთ? Შევხედოთ. Თქვენ მართლაც ხართ მოლოდინის რეჟიმში. Ერთ-ერთი გამომწერი მეუბნება, ისე საუბრობთ, მე მგონი რომ ვიღაცა გიზით წინდა იმაზე. Imas mkitkhaobto, ჯერ ერთი ეს მეზისყება ეს სიტყვა მკითხავი. Კითხავი მე არ ვარ. Მე ვკითხულობ ტაროს და არ ვმკითხაობ. Ესე იგი, და მეორეც კიდევ აქ არავინ არზის, შლი საჯაროდ ტაროს და აქვე გეუნებით. Უკაცრავად. Მე ტაროს შლი საჯაროდ. Მე ვერ ხედავ თქვენ, თქვენ ხართ ძალიან ბევრი. Და აქვე გეუბნებით რომ გარანტიას ვერ ვიძლევი. ვინაიდან მე ვარ ერთი, თქვენ ხართ ძალიან ბევრი. Ეს ინფორმაცია რამდენზე შეიძლება რეზონირდეს? Თქვენ ხომ ხვდებით რომ ეს არარეალურია? Თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ. Ანდა მეორე პრინციპიც არის რომ ეს ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით და ვინც ნახავს აი ამ ვიდეოს ამ დასათაურებით, მასზე რეზონირდება. Ანდა თავიდან ბოლომდე მომისმინეთ და ვიზედაც ვისაც მიესადაგება, ვის ცხოვრებასაც მიესადაგება, აი მისი იქნება ეს ინფორმაცია. Მე ესე კონკრეტულად არავის არ ვუშლი, აი ესე საჯაროდ და არც არავინ არ მიზის წინ. Ასე რომ შემოკარგო, ვისაც ახლა გენიშნათ ახლა ეს ინფორმაცია, რომ თქვენ ელოდებით რაღაცა სიტუაციაში, ცხოვრებაში თითქოს რაღაცა გაგიციათ, აი ბევრი ენერგია გაგიციათ, თითქოს ეს არის რაღაცა ამაგი თუ რაღაცა მზრუნველობა რაღაცა სიტუაციაზე, რაღაცა სიტუაცია, რომელიც თქვენ შექმენით, გესმით? Შეიძლება ეს იყოს ადამიანი, რომელზედაც გაქვთ დიდი ამაგი და ელოდებით ამ პიროვნებისგან, ნუ ნაბიჯებს, მისგან შესაბამის მოქცევას, ნუ რაღაც აი ესეთი. Ეს ერთი მხრივ. Თქვენი ეს მოლოდინის რეჟიმში სავარაუდოდ თქვენ მიიღებთ ამას, მაგრამ აი როდის, რანაირად, ყოველ შემთხვევაში შენელებულია სიტუაცია. შენელებული. Ნახეთ ახლა ამის მერე რა ხდება. Ამის მერე რა ხდება და ჩანს ასეთი სიტუაცია. ღვთისმადლი. ღვთისმადლი, ეს არის ისეთი რამე, ერთჯერადი დახმარება, ერთჯერადი პერსპექტივა. Ну, რაღაც ისეთი სიტუაცია მოდის თქვენკენ, რომელიც უნდა გამოიყენოთ სათქვენოდ. თქვენი კეთილდღეობისთვის ეს არის ერთჯერადი დახმარება. ყოველთვის სამყარო ასე ვერ დაგეხმარებათ. აი ეს უნდა გამოიყენოთ. ნახეთ ახლა ეს დახმარება რასთან არის დაკავშირებული? ეს დახმარება არის დაკავშირებული ჩემი აზრით და ტაროს ინფორმაციით. ეს ეხება ოჯახს. Ორი ადამიანის ურთიერთობას. Თქვენს დედად გახტომას. დაფეხმძიმებას, ოჯახში მშვიდობას.
მშვიდობის დანერგვას. Თუ დაოჯახებული არ ხართ, მაშინ პარტნიორთან ურთიერთობის დალაგებას, ურთიერთობის აღდგენას, მისი ნაბიჯები სერიოზული განზრახვით, სერიოზულად თქვენთან ყოფნის მისი სურვილი. Აი რაღაც ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. Ხო, შემდეგ ვნახოთ ახლა თქვენი ბედნიერება. Თქვენი მოლოდინი, აი ამ ბედნიერებასთან დაკავშირებთ, თქვენი წილი ბედნიერება, რომელსაც თქვენ ელოდებით. Ვნახოთ სად არის, სად არის, ვნახოთ, რამდენად ახლოს არის თქვენთან. Მე ახლა ამოვიღებ რამდენიმე არკანს. Და რაც უფრო ახლოს, რაც უფრო მალე ამოვა ტუზი, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენთან ძალიან ახლოს არის აი ეს ბედნიერი მომავალი და ტუსაც გააჩნია კიდევ რომელი მასტი ამოვა, ტუზის რომელი მასტი. ნახოთ აბა რამდენიმე არკანს, აი მაგათად 6 არკანს ამოვიღებ. Რამდენად ახლოს არის ბედნიერება თქვენთან? Ну, აქ ამოვიდა ესეთი ტუზი. Ხმლების ტუზი ამოვიდა, მინდა გითხრათ. Ალბათ ეს ეხლანდელი თქვენი სიტუაცია, ეხლანდელი თქვენი განწყობა მაჩვენა. Იმიტომ რომ აქ არის ემოციური გარღვევა, თქვენი სევდა, თქვენი ფიქრი. Აი ამ ბედნიერების მოახლოებასთან დაკავშირებით. Კარგით. Რამდენიმე არკანს ვიღებ, სად არის თქვენი ბედნიერება? Სად რამდენად ახლოს არის თქვენი ბედნიერება? Იცით რა არის განსაცდელი, საერთოდ ეს ისეთი რაღაცა, განსაცდელი ეს არის, როიტყან ის კვანძი, ის გარდატეხა, რომელიც მიგანიშნებთ, რომ თქვენ უნდა შეიცვალოთ კურსი, თქვენ უნდა შეიცვალოთ მიმართულება, რაღაცა უნდა შეცვალოთ. Თქვენ უკვე იმყოფებით, აი ეხლა მაგ მდგომარეობაში, რომ რაღაცა უნდა შეცვალოთ. Აბა ნახოთ. Თქვენი მცდელობა ჩანს, რომ რაღაცა შეცვალოთ, თუმცა თქვენი დიდი ძალისხმევა ჩანს. ძალისხმევა, რომ რაღაც შეცვალოთ. Აი წვალობთ, ნერვიულობთ. Მაგრამ მაინც გაიმარჯვებთ. Აქ ჩანს პაჟის თასები, ჩართული არის ემოციები, კვერთხების რაინდი. Შეიძლება ეს ეხებოდეს კონკრეტულ პიროვნებასთან დამოკიდებულება. Ვნახოთ სად არის აბა თქვენი ბედნიერება. Აქ ჩანხართ, ნახეთ, გვერდიგვერდ ჩანხართ თქვენ კონკრეტული პიროვნება და თქვენ. Აი რაღაც ესეთი სიტუაცია, მაგრამ აქ ეს პიროვნება არ მოიაზრება რაღაც ესეთი სერიოზული, ჯერჯერობით ამ ეტაპზე, როგორც სერიოზული ურთიერთობისთვის. ხოლო თქვენ ჩანხართ, როგორც იმპერატორი ქალი, რომელსაც უნდა დედობა, რომელსაც უნდა სერიოზული ურთიერთობა. ვნახოთ თქვენი წილი ბედნიერება სად არის. Მე მგონი ხვდებით, რომ არა და არა მოდის ტუზი, რომ მე ვთქვა და გითხრათ, რომ აი რომ მე გითხრათ თქვენ, რომ აი ახლოს არის. გესმით, აი რაღაცნაირად ვერ გამოდიხართ აი ამ რაღაცა წარსულის მოვლენებიდან, თითქოს გულისკენა გაქვთ, თითქოს რაღაცა სტრესში ხართ, რაღაც და ეს ხო ხვდებით თქვენც, რომ თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ გადიხართ ახლა გარდამტეხ პერიოდს. გარდამტეხ პერიოდს, რომელსაც მიყავხართ სინათლისგან, რომელსაც მიყავხართ სწორედ იმ ნანატრი ბედნიერებისგან, რომელსაც თქვენ ნატრობთ. აი ნახეთ, აქ ესეთი სიტუაცია და ამოვიდა კიდევაც ტუზი. ამოვიდა ძალიან კარგი ტუზის მასტი, ეს არის კვერთხები და სხვათაშორის თქვენს გვერდით დაჯდა. თქვენს გვერდით. აი ესე ჩანხართ თქვენ, თქვენს წილ ბედნიერებასთან ერთად, რომელიც მართალია რაღაცა პროცესები უნდა მოხდეს თქვენს მიერ, უნდა გადალახოთ აი ეს პროცესები.
Magram gadalahavt, imtoro survilis astruleba chans tkvens gvertit chans es ulamazesi arkani, tuzis gvertxebit da tkven. Ak chans tkveni dedoba, daojaxeba, bedniereba, kesmit, visas dedoba unda magalitat, visas daojaxeba unda daojaxeba chans, visas karieruli tsarmateba unda surs karieruli tsarmateba chans, moklet, ai es arkani asotsirdeba qoveli mimartulebit. Gvertxebia, khalkno gvertxebi, es ari umaglesi masti. Umagresi, kvertxebis masti. Da energia, idev elementi ari tsetsxlis elementi, kho? Ais. Tsetsxli, anu zalyan zlieri energia, zlieri. Aiseti informatsia iqo tkventvis shemokargebo, shegizliat. Da kho. Ramidoda metkva. Da am pirovnebas kide ras ushebit. Ai es ro chans. Es pironeba chans da es gadasakhedia es urtiertoba, imitom rom rasurs Nu sursi srom tkven undihart, magram rogor undihart, ranerat undihart, es ko tkven unda gadakhedot, kho? Amisatvis, nu savaraudot tu inebebt chemtan personalurat davshavot tu ara da svastan. Rom gavarkviot rasurs am pirovnebas. Da ise dziritadat ki ai tkveni tsili bedinierebis mosulistvis, ai es argani chans da tkven mis gverdit. Ai ese. Შეგიძლიათ დასკრინოთ და ნახეთ ულამაზესი ტაროა, ულამაზესი და ესეთი სილამაზეები. Პროგრამა შედგა თქვენთვის, თქვენი მოახლოებული ბედნიერებისთვის. Განეწყვეთ აი ამ მოსაუდნელი ბედნიერებისთვის უახლოეს მომავალში. Სანამ ეს ბედნიერება მოვიდოდეს, კიდევ და კიდევ ვიმეორებ, რაღაცა პრობლემები არის მოსაწესრიგებელი. Ეს პრობლემები თქვენი მოსაწესრიგებელია, ნუ დაიძაბებით. Შვიდად, წყნარად, მეტი პოზიტივით, მეტი სიყვარულით ყველაფერი დაალაგეთ და თავთავის ადგილი მიუჩინეთ. Წარსულში გასაშვები გაუშვით ადამიანიდან ჩათვლილი სიტუაციებით, ადამიანებიდან დაწყებული სიტუაციების ჩათვლით ყველაფერი გაუშვით წარსულში, რაც გიშლიდათ ნერვებს და რაც გაფრკოლებდათ. ხო გესმით? Და ასე სუფთა ფურცლიდან გადადგით ნაბიჯები და დაიწყეთ ცხოვრება და გელოდებათ თქვენ აი ესეთი ბედნიერება. Შვენიერია, ხო? Ძალიან კარგი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, დააწყაპეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია ამოდის, რომ რეალისტეს, ხო? სინამდვილეში. Ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ლაიქები, უფრო მეტი მოტივაცია, მემატება მოტივაცია, რომ ყოველდღურად რამდენჯერმე გაგიშალოთ ტარო და გესაუბროთ. Და რა თქმა უნდა, Taros arhis, წარმატება განვითარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი თელი თქვენი ლაიქები, მოწონებები. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გარშის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. Ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Და ამირეკე დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Აი ესე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, სიკეთეები და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.